ძალიან კარგია, მეთანხმები, რომ შეიცვალა რუსთავიორის წარმომადგენლობა და იმედია იქნება მართლა დამოუკიდებელი ტელევიზია ადრე როგორიც იყო. თუ ნამდვილად იმის იყო ეს, ვინც ახლა იბარებს, თუ ნამდვილად იმის იყო, უნდა ჩააბაროს. სხვა აზრი რა არის. ვინც იყო, ისე ვიჯობია. რუსთავიორმაც და იმედმას საქართველო გაყვეს ორ შუაზე. ორ ნაწილად გაყვეს და დააქუცმას ეს საქართველო. ხალხმა რა გააკეთოს აღარ იცის. იყოს ერთად რეალური რაღაც ტელევიზია იყოს, რომ ხალხმა მოусმინოს და გაიგოს აზრები. მე მგონია რომ შეიცვალოს. რა ვიცი როგორ რა. არ ამგორია კარგი აზრი იყოს. ჯობდა ვინც იყო ის დარჩენილიყო თავის ადგილზე. და ფიქრობთ ასე? იმიტომ რომ მე მგონი აღარ იქნება ესეთი როგორც იყო. ძმა თავის პატრონი ყავს, ალბათ თავის პატრონი გააჩნია. მე რა აბანა ისე უკეთესი იყო რომ ყოფილიყო თავის. და სიმართლის არხი იყო და იმიტომ. ცრუ ინფორმაციას უშვებდა მთელი ხალხი აჯანყებული იყო კაცო. აბა ცრუ ტყილებს ლაპარაკობდნენ. უნდა შეცვლილიყო. პროფესორეთ ახლა ახალი პატრონი როგორ მოიქცება ვერ გეტყვით მაგრამ ესე საჭიროება. სამართლიანობა აღდგა კენაცო. ამას ფიქრობთ მე. ფიქრობ, იმიტომ რომ ჯერა. თუ ნამდვილად ხალვაში იყო რუსთავიორი, თუ იყო და კანონიერად მიენიჭა, ეკუთვნის, ხო? თუ არა და რა გითხრა და საერთოდ რუსთავიორი ძალიან მომწონს. ძალიან უარყოფითი, ძალიან ცუდი. დატო? რატო და სამართლის ტელევიზია იყო სიმართლის და მოსპეს ეს ერთ-ერთი არხი მარტო. და ძალიან ცუდი.